ვინც მოვა და გეტყვით, რომ 10 წლის ვერ რაღაცა ყველა, მაგრამ დღეს აქ თქვენი ნატო და ევროპის არჩევნებია, თქვენი პრობლემები არის გადასაწყვეტი შიშის გარეშე, ვისაც ჩა რაიონში სადაც მერად იქნება მთავრობას, ყველა პარტიას, ყველა პოლიტიკოს თქვენი გითხრათ და ამიტომ გამოიყენეთ ეს არჩევნები, თქვენი არჩევნები, ხო? თუ ადგილზე არ არის კაცი, რომელიც მოსახლეობას აწუხებს უწყლობა, არ არსებობს არც სასმელი და არც სარწყავი წყალი, მიტოვებულია გაზიფიცირება და სოფლები არის უგაზოდ დარჩენილი, ძალიან მაღალია სოციალურად დაუცველების რაოდენობა და ვფიქრობ, რომ ამ ყველაფრიდან გამოსავალი არის ევროპული საქართველოს კონკრეტული გეგმა, რომ უკვე წლის ბოლომდე მოხდეს პენსიის გაზრდა და სოციალურების აღდგენა, რომ უკვე გაისათ ერთი წლის განმავლობაში დავასრულოთ ინფრასტრუქტურა და სოფლებში იყოს გზა, გაზი და წყალბომარაგება და რომ გადავდგათ ნაბიჯი წინ და პატარა ნაბიჯებით ვიაროთ წინ და ავაშენოთ ქვეყანა. აი ეს არის ის, რაც ჭირდება ადიგენს, ჭირდება სამცხე-ჯავახეთს და მთელ საქართველოს.